გვამოწმებენ. რამე ნარკოტიკი და რამე არ იყოს ავტობუსში შევედრებ რა. მეცადე. აი ამას ქვია წესრიგი. რა ბიჭო, ჩვენთან ვინც ამიდის და ვინც ამოდის, რო ვერ გეიგებ, რო ეგეა საქმე. ესე იგი შესაძლებელია რომ რაღაცა გადაიტანოს ადამიანებმა, ნახე? ანუ სხვა ქვეყანაში შემევედით და მაშინაზე არ ამოწმებენ და ჩახედა ჩვენ სუმკაში მით რა ქვია გამბურგერები და წვენები და იმით გვაქვს სავსე ის მოაქვს ნარკოტიკი და ქვია წამალი. კაი გაქვთ ისში ახლა და რომ ჩავალ, მერე გადავიხადებ.